Музыка საზღვრებს გარეშე თამარ გვერდწითელის საერთაშორისო მუსიკალური ფესტივალი გაიხსნა მომღერალმა ბათუმის ხელოვნებისა და მუსიკის ცენტრში ყველასათვის ცნობილი ქართული ჰიტები შეასრულა და მაყურებელი დროში ამოგზაურა. თამარ გვერდწითელი მსმენელის წინაშე სხვადასხვა მომღერალთან ერთად წარდგა თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის თეატრის ორკესტრს კი ჯანლუკა მარჩიანო მუდირიჟორა. Батумолда ზღვისპირა ქალაქში ჩასულ სტუმრებს კიდევ ერთი საღამო ეუბნებათ. გვერდწითელი 23 აგვისტოს ბათუმის პიაცაზე უკვე ევროპული რეპერტუარით წარდგება. საღამოები კი ჰიტ ბათუმის ფარგლებში ხორციელდება.